Ավրունդիտ պիրդապիր էթերշի, ստումարդան էրթատ խվալ, 26 նոյեմբեր սաղամը շվիտսած է Սապատրիարքոս Սամըբիս ախալգազրդուլ ծենտրշի գայի մարդեպա կարտուլի գալոբիս սաղամը, սաղամուս օրգանիզատորի, ասվեց ամխանի, ծնոբիլի լոտ բարի, սախալխու արդիստի, պրոպեսորի, մուսիկոսի, բատոնի գիվի մունջիշույլի, դղես չյանի ստոդի ստումարիա, Կանսակութրեպուլ տարիղս մի է ձխունա, ռոգոցիցի ես ուտրամ ուտխատ, մաղուրավուսնա վին մի իղեմս մոնածիլ է ուպաս։ Ես սաղամու է ձխունում է կանսակութրեպուլ տարիղս, ծալիան կանսակութրեպուլի է, Սամցոխարոտ միույիցղեպուլի է Հանիցիտ ալբատրով մանամդ է մտելի ասից էլի Մահմադիանուրի մարդվելու բայիկո կարտլ կախեցի դա ամինց գավլենիտ շերկունա կարտուլի գալոբաց, ռոգործ իստորիքոսեմի գվումնեմի անդա, այկ մատ գադացխիտեսրով աղետ գինատ ես գալոբա Քարտել սասուլի էրոպ իրեպս, մագրամ գանսակ ուտրեպուլի խազգասվեղթեք ու աղնիշնուլիրով, ունդա աղդգենիլիկո Քարտուլի գալոբա տավիսի ասեղթուկած սպիրվանդելի սախիտ դա, այի ամիսատույս իպիքրես մոյեցույատ սպեց Աթարի անդած է, ռոմլեմիս որիվենի գադմոբարգտն են, թուշելի բայտն են գուրի է դանակետ դա, այմ այմ ձալիան դետի ուացլի դաս դես կարտով գալովաստա, կարտովելի այմ գալովլեմիս աղզղրդաս։ Իդավերդի որաս սամոցից էլի է։ Ես վինիկո մոգլետրով շեյախսին։ Ես արի, պետրեք արբել արիս, ես իկո Սամի լախրոդան գամուգզավունիլի պատարա բիճունա թորմետի ծամետից լիս, ռոմոսաց ծիլատ խուդարով դա էդո սատավետ գվարի սատույս, Դա պակտի ուրատ մաս արձև ալևո դա սավլա, ես թանմխլեբի իկո ամթավադի Սամիլ ախուրիս մագրամ, իմ դենատ մուսիկալուրի բավշի աղմոշտարով ման իջ դա իս է, ուսմեն դա դա իս սավլա շեմո ես սավլա, սրուլիմ գալոբելի գամովի դա դաբրուն դա Թավիս խեղոբաշի դա, այի ամ գվարձվավուդ Արա էսելի արիան ուկո պետրես շույլի շույլեմի արիան։ Սմեբի կարբելա շույլեմի արիան։ Սմեբի կարբելա շույլեմի արիան, այյան պետրե կարբելա շույլի շույլեմի։ Այյ էսեգի պետրես ումցրոսի շույլի, գրիգոլ կարբելա շույլի, ռոմելից Եսեքի պիլիմոնի ասետի տանում իմ դորովի։ Հութից մինդանի էր թոճախ չիրած արիս իշույատի չէ։ Պիլիմոնի, Սիդոնիա դա մեր իկո անդրիա, Պոլիևկտոսի, Վասիլի դա պետրե։ Հոմմելթաց մինդանատ Մողտա շերացխա խուտիվ է դա ձալիան սա ինտերեսո խատի ծարասով։ Ձալիան սարյոս ուլի գունդաբի մոնացիլ է ոպենտ։ Մոգարուլ է բիխոպիլի ունեն ամիսիմ, դորով նախոտրամդենատ սա ինտերեսոտ միդիս դղես կարտուլի գալովի սակմի, այս որիս մոզար դեպշի, այմիտոմ գամովուլ են խոալ է Սիոնիս վաշտա գալովելթա գունդի Սիոնիս, լաշազահալի շ
Kaha ona şülis mzlevari, biçunevi kaha şaki şülis erkani, aseve spatara biçe biyari en romlevic. Kaha ona şülis mtsheta, mtsheta, romlis armumat geneli tager. Mtsheta, ona şülis mtsheta, uke mozarde bitkueni sakit. Kazırdilevi uke. İdev, idev. Benim şu kola çama tuvalet. Ama Şen kuvar gibi. Ara kola kola tuvalet. Kay kay. Kola çama. Aserim sana sana onu sağa mı? Rogor şehir çao Georgi gibi. Tıkat es ensemble bi. Ara. Anu vakti. Ara ay ugol kuyro. Min do daro upro Mozart de bi ays. Mozart ama kopili ko amashi çartuli. Vin vin mi gidgat? Harşik argi ays inisiyatif varo. Eset rahat. Eset. Eset sadece. İçiz ez beurma, aram goniye. Ez beurma arisiz, ez tarihiz ki arisiz, yani skataş oriz. Ez ori tarihi kodava sakhel edda, mesame tarih saç meyva geni. Ez ek, ora samuz da ati celi, şes rul da celz. Rats kartkaketiz, ez ek, same potakze, kristiyani mepe ebi. Aym, az saukunovani pauzi şemdeg. Romelits ay Rostom mepidan daiçqo da es Mahmadiyanebi martavden Kartlkakhets da 1744 cels ay ukve am didi pauzis shemdeg Svetitskhovelshi akurtxes kristianuli tsesi Teimuraz meore da Erekle. Diye, zan mishlon tarixe. Meore. Ba batono givi visargeblot tkventan shekhodrit da zogadat ra vitareba ay tkven rogor apasebt dges საქართველოში იგივე სხვადასხვა ეპარქიებში ქართული გალობის განვითარების მხრივ არის თუ არა კიდევ თქვა დასაძლევი პრობლემები მართლაც უნდა აღინიშნოს რომ მისი უწმინდესობის მიერ როგორც სხვა საეკლესიო უამრავი დარგი თუ შეიძლება გალობას დარგი უწოდოთ აღორძინების გზას დაადგა მისი უწმინდესობის მართლაც უდიდესი ძალისხმევით ერთ-ერთი ითქმის გალობაზე ხო მე თანხმები იცით რა მე გეტყვით მე მე რამდენადაც ჩახედული ვარ ისტორიაში და ვიცნობ და დაინტერესებული ვარ. მე ვთვლი რომ დღეს ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია ქართული გალობის ისტორიაში. კი, ერთ-ერთი აღორძინების ესე იგი და თვითონ ფაქტი რომ აი თითქმის ყველა ეკლესიაში და ჩვენი ძალიან ძალიან მომრავ და ღვთისმსახურებით და რა თქმა უნდა ჩვენი პატრიარქის წყალობით და ძალისხმევით ხო ყველა ეკლესიაში მგალობელთა გუნდები არის და მე ადრე მოვიწვიე ერთხელ ეს სრულიად აღარ მახსოვს გონი საირმის ქუჩიდან იქ არის მე მგონი გრიგოლ ხანძთელის ტაძარი იქიდან 4 ახალგაზრდა რომლებმაც მშვენივრად იგალობეს და კონცერტზე ერთ-ერთ საღამოზე მათ იგალობეს ისე რომ მე ვთვლი რომ ძალიან კარგად არის რა თქმა უნდა პრობლემები ყოველთვის იქნება მაგრამ ჩვენი გალობა ვითარდება და ალბათ. დიახ, ბატონო, თქვენ მთელი ცხოვრება ზრუნავდით საგუნდო მუსიკის განვითარებაზე და ახლაც ბრძანდებით ნიკოლ სულხანიშვილის სახელობის ეროვნული კაპელის კონსულტანტი. დიახ. აი რა დონეზე არის დღეს საგუნდო შესრულება, რას გქვენთ? იცით რა, აქ უნდა გავყოთ ესე იგი, ეს ერთი გალობა, ეს ჩვენი სხვა შტოა. მე ძირითადად ვემსახურებოდი ქართულ პროფესიულ საგუნდო მუსიკას. ეს სხვა შტოა რა თქმა უნდა, შერეული, ეგრეთ წოდებული ევროპული შერეული გუნდი. სხვა ჟანრია სრულიად. დიახ. ხო და ნუ მადლობა ღმერთს რომ პრობლემები იქაც არის, მაგრამ ქართული გალობა უფრო ასე ვთქვა წარმატებით ვითარდება თუ შეიძლება ითქვას. მით ცოტა სხვანაირად გასაკითხი, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად ვერ დღემდე ვერ დავაყენეთ ისე რომ აი ბავშვები თავიდანვე გალობდნენ და მღეროდნენ უბრალოდ საგუნდო გუნჩი, იმიტომ რომ გუნდები არა გვაქვს ჩვენ. მე პროფესიულ საგუნდო მუსიკაზე მაქვს, ის სხვა მხარეა კიდე. ერთადერთი სულხანიშვილის სახელობის კაპელა, ერთადერთი პროფესიული კოლექტივი და აი ეხლა ძალიან მიხარია რომ
ცდილობენ რომ რუსთავში შეიქმნას აი კამერული გუნდი შერეული და მე მგონი გაკეთდება რომ ძალიან მიეხმარება აი ამ დარგს რაც პროფესიულ საგუნდო მუსიკას. დიახ. აი მე რა ვიცი შეიძლება ვწდები ახლა და ვინმე გამოკრიტიკოს მართლა არ მახსენდება ბოლო დროს ყოველ შემთხვევაში ესეთი ვიხმარ ამ სიტყვას მასშტაბური თქვათ აი თქვათ დიდ დარბაზში ჩატარებული კონცერტი რომელიც კონკრეტულად მიეძღვნება ქართულ გალობას თქვენ გახსენდებათ ანუ ეს კარგია რომ სამებაში ტარდება ბუნებრივია მაგრამ უფრო ფართო საზოგადოებისთვის რომ ჩატარდეს და ბევრ შეეძლოს დასწრება მე მგონი ესეც ერთ-ერთი აგური იქნება იმ დიდი მშენებლობის გზაზე რასაც ქართული გალობის აღორძინება ქვია ჩემი აზრით არ მეთანხმებით შეიძლება ამაზე ფიქრი რომ გაკეთდეს კარგი უფრო მაღალი დონის კონცერტი მეტი რა თქმა უნდა და ამას ფინანსური დახმარებაც და ხარდაჭერა დახმარდება და ფინანსურისა ხარში დგომა უნდა ეხლა მე ეს ფაქტიურად ამ საღამოს ვაკეთებ ჩემი ინიციატივით მე დიდ დარბაზში მინდოდა საერთოდ კონსერვატორიის მაგრამ დიდ დარბაზი დაკავებულია და ნუ იქ რო იყვენ ნემსი არ ჩავარდება ნოემბერ დეკემბერში თავიანთი გადატვირთულია საკმაოდ გადატვირთულია და ბოლო ავიღე და გავაკეთე იმიტომ რომ ძალიან მინდოდა რომ წელს ეს საღამო ჩამეტარებინა მე არ იქნება თავისუფალი ალბათ ხო ბილეთები აქ არ იქნება და დასრულება თავისუფალია და ყველას ვეპატიჟებით ვინც დაინტერესებული იქ საკმაოდ ფარტეის არის ახლა სკამები არ ვიცი იქ სკამებს დგავენ დიდი დარბაზია კი არა საკმაოდ დიდი დარბაზია იქ ბევრი ადამიანი დაეტევა ისე რომ მართლა ძალიან ისე ამოვნებენ რეპერტუარი არის საკმაოდ გემოვნებით შერჩეული მე ვინც უმშვენიერე საგალობლებს მოისმენენ არა მე ასე კარგი საღამო იქნება მე მიხარია რომ მეც მიწევს ამ საღამოში მონაწილეობა ჩემ მეგობრებთან ჩემი ანსამბლის წევრებთან დაგემშვიდობებით დიდი მადლობა ბატონოგები თქვენ რომ ასეთ მნიშვნელოვან საქმეს ჩაუდექით სათავეში და გაუწიეთ ორგანიზება დიდი მადლობა შევახმარეთ ახურებელს ცნობილი ლოტბარი სახალხო არტისტი მუსიკოსი პროფესორი გივი მუნჯიშვილი საუბრობდა სტუდიაში